უგე სამბები ჩემო მეგობრებო, ვინაიდან მე ვიღებ ვიდეოებს დამწყები მგზოველებისთვის, ვინც სწავლობს, მაქვს ყველანაირი კატეგორიის ვიდეოები და რა თქმა უნდა ხანდახან გამორჩება ხოლმე და მე არ გადამიღია ვიდეო ისეთი, რომელზეც ვთქვა თვალის დამატება გვჭირდება. არის ხოლმე კითხვები კომენტარებში, როგორ დავამატო თვალი, როგორ დავხურო ნაქსოვი. არიან ესეთი გოგოები, ბავშვები, რომლებმაც არიციან და უცებ ვიდეოს ჩავწერ, როგორ უნდა დავამატოთ თვალი ნაქსოვში. ვთქვათ, გინდათ რომ დაამატოთ თვალი. მე მაგალითად ამითი ვსარგებლობ ყველაზე, ანუ ფიქრობ, რომ ყველაზე კარგი ნამატია, შეუმჩნევადია, არ შეიმჩნევა. ასე იგი, ხო ვარ სადღაც, აი არ ვიცი, შუაში ვარ სადღაც ქსოვის დროს და უნდა დავამატოთ თვალი. აი უყურეთ. აი ამ თვალს, თვალი იც არ არის ეს თვლების შემაერთებელ ძაფს. გადმოვაგდებ აი ესე. ესე. მერე შევძრები ქვემოდან, აი აქ უნდა შევძრე. აი ესე. აი. ვიღებ თვალს და აი გამომა. ქვემოთ ვარ შემძრალი. იქვე ვქსოვ, ანუ. ეს ახლა ჩანს ესე, მაგრამ როდესაც მოვქსოთ, საერთოდ ვეღარც იპოვით იმ ნაქსოს, ანუ სად ვიყავით და სად ამოვიტანეთ თვალი. უკვე დაიწყებს ზრდას ეს ჩვენი ახალი თვალი. უყურეთ, ახლა თქვათ, ვიმყოფებით უკანა მხარეს, ან ვქსოთ ესეთ ნაქსოს, რომელიც შედგება სუწაღმა მხრით. ანუ სუ წაღმო ქსოვოთ, მე ესეთი ნაქსოვი გამოდის. ვიღებთ თვალს და ვთქვათ, აქაც სადღაც, ანუ აი წაღმო ქსოვთ, ხო? ხო არის, რომ ყველაზე ადვილი ქსოვა არის ეს ორივე მხრიდან წაღმა. ვიღებ ხოლმე მე აი ამ თვალს, აი ამას. ხედავთ, ხო? შევდივარ. თვალს ვიღებ. გამომაკ. ხო დავამატე თვალი და ამასაც ვქსოვ წინ შემდეგ თვალს. და ვაგრძელებ ქსოვას. აი კიდევ ერთხელ. შევდივარ. მეცო. აი აქ. თვალს ვამატებ. და ამასაც ვქსოვ. всё, морча. ეს არის ჩვენი დამატება და დაემატება თვლები. უკვე ბევრი გვექნება, რამდენ თვალსაც დამატებთ, იმდენი თვალი გამოგივათ. ჩემო მეგობრებო, ეს იყო პატარა ვიდეო საჩვენებელი, როგორ ვამატებთ თვლებს. გისურვებთ წარმატებებს, თუ არ გაქვთ ჩემი არხი გამოწერილი, გამოიწერეთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვიდეოებს ვდებ და რომ არ გამოტოვოთ რაიმე ახალი ვიდეო.